საქართველოს კონკურენციის ეროვნული სააგენტოს მიერ განხორციელებული ქმედებების შედეგად თუ მომხმარებელი 90 დღეში საქართველოს საწყობში არსებულ ამანაც არ გაიტანს, მასზე ავტომატურად საკუთრების უფლებას არ დაკარგავს. შესაბამისად, მომხმარებლის უფლებების შესახებ საქართველოს კანონის შესაძლო დარღვევის თაობაზე სააგენტოს საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე კომპანიას აეკრძალა ამანაცში არსებული პროდუქციის გასხვისება ან მის საკუთრებაში დატოვება. 2022 წლის ნოემბრიდან 2023 წლის ივნისის ჩათვლით კონკურენციის ეროვნულ სააგენტოში 270 განაცხადი დაფიქსირდა, საიდანაც 175 განაცხადზე საქმის შესწავლა დაიწყო. საქართველოში FedEx-ის წარმომადგენელი კომპანიის დირექტორთან ინო მენთეშაშვილთან ერთად ვაგრძელებთ ამანათების სექტორში არსებულ ცვლილებებზე. საუბარს ნინო უკვე ჩვენთან ერთად არის და მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. პირველ რიგში ეს არ არის დიდი ცვლილება განხორციელებული, ეს იყო ყოველთვის ასე, თუმცა საინტერესო არის მომხმარებლისთვის და ბიზნესისთვის, აი ეს ორი მხარე ერთმანეთთან კავშირში, აი ამ შემთხვევაში რა იცვლება როგორც ბიზნესისთვის, საწყობის დაკავების ნაწილში და მომხმარებლისთვის. Ანუ ბიზნესისთვის არის გარკვეული ხარჯის შემცველი ეს პროცედურა, იმიტომ რომ აქ ლაპარაკი არის ტვირთზე, რომელიც გიდევს განსაბაჟებელ ტვირთზე, რომელიც ექვემდებარება საბაჟო საწყობში დასაწყობებას და ამ შემთხვევაში ნებისმიერ გადამზიდავს, ვთქვათ, ყველა გადამზიდავს არ აქვს თავისი საბაჟო საწყობი. Ამ შემთხვევაში ის ქირაობს საბაჟო საწყობს და 90 დღის განმავლობაში, როდესაც მომხმარებელი არ განაბაჟებს ამ ტვირთს, გადამზიდავს, აქვს უფლება ტვირთი, იმიტომ რომ ეს ტვირთი არის მის მფლობელობაში, მანამ სანამ გაივლის საბაჟო პროცედურებს, შესაბამისად აქვს უფლება გაბრუნოს უკან ან გადასცეს სახელმწიფოს. ამას რასაკვირველია, ძალიან მარტივი პროცედურა არის, ამისთვის დიდ შრომას ეს არ წარმოადგენს, უბრალოდ აქ წარმოიქმნება ხარჯი, რომელიც გადამზიდავს შეიძლება გაუჩნდეს იმ შემთხვევაში, თუ მას არ აქვს თავისი საწყობი. ასეთ შემთხვევაში მას უწევს 90 დღის განმავლობაში დასაწყობებული ტვირთის ხარჯის ანაზღაურება საწყობისთვის. ეს არის რამდენით იზრდება ეს ხარჯი, ანუ რა თანხას უყურებს? Ну, расაკვირველი აქ უნდა გამიჯნოს ასევე ტვირთის მოცულობაც, იმიტომ რომ რაც როდესაც ექსპრეს გადაზიდვებს ელაპარაკი, ეს ტვირთი ბევრად პატარაა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ექსპრეს გადაზიდვებს თვითფრენავები დიდი ტვირთი ძალიან იშვიათად დადის. მაგრამ როდესაც უკვე ესეთ მოცულობით ტვირთზე ელაპარაკი, ყოველი დღე მნიშვნელოვანია, ამიტომ საკმაოდ დიდ ხარჯებთან შეიძლება იყოს ეს დაკავშირებული. ამიტომ ძალიან რისკის შემცველიც არის გადამზიდავისთვის, მაგრამ გადამზიდავებს აქვთ იმის ბერკეტი, რომ გამომგზავნს წინასწარ შეუთანხნენ მაგალითად იმაზე, რომ ტვირთი განბაჟდება თუ არ განბაჟდება. უფრო რთულად არის საქმე, როდესაც ექსპრეს გადაზიდვებს ეხება. ამ შემთხვევაში მე FedEx-ზე ვილაპარაკებ და ჩვენი ანალოგიური ბიზნესის წარმომადგენლებიც ალბათ დამეთანხმებიან ბაზარზე, ჩვენთან ძალიან ხშირია მიმღებთან შეუთანხმებელი ტვირთის გამოგზავნა სპონტანურად. ანუ ტვირთი ჩამოდის და მიმღები მხოლოდ მაშინ იღებს გადაწყვეტილებას, ინფორმაციას იგებს მაშინ ეს ტვირთი ჩამოვიდა თუ არ ჩამოვიდა. შესაბამისად, ამ შემთხვევაში მას რაღაცა ესე სიურპრიზად უწევს ამ ტვირთის ღირებულების დღეს გადახდა თუნდაც და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ანუ პრობლემა სად ჩანს, როდესაც ესე სიურპრიზად ხდება? Ну, კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ჩვენ ვართ ექსპრეს გადაზიდვა, ჩვენთან არ არის მოცულობითი ტვირთები. შესაბამისად, თუ ტრანსპორტირების თანხა გადახდილია, გამომგზავნს უკვე ღირებულების დღეს გადახდა, არ არის პრობლემა იმათთვის, ვისაც ეს ტვირთი ეკუთვნის, ან ყოველ შემთხვევაში უკან გაბრუნებაც ჩვენთვის არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში სხვა რეგულაციები, საერთაშორისო გადაზიდვის სხვა რეგულაციები ირთვება და მიმღები გადაიხდის ტრანსპორტირების ხარჯზე. ნინო, აი სტატისტიკურად ბევრი პრეცედენტი არის, რომ შესაძაც ამანათი სამი თვის განმავლობაში, ამ 90 დღის განმავლობაში საწყობში ყოფილა დარჩენილი და მომხმარებელს არ მოუკითხავს. კი, არის საკმაოდ ბევრი პრეცედენტია. არის ისეთი შემთხვევები, რომ 90 დღის მერე მოუკითხავს და უკვე კანონმდებლობის შესაბამისად ჯარიმა გადაუხდია და მერე განუბაჟებია. არის შემთხვევები, როდესაც ჩვენ მიიმღებს ამანათის მიიმღებს ვეკონტაქტებით ყოველდღიურად და გვეუბნება, რომ იცის, რომ 90 დღე გავა, მაგრამ
ar guabrune bine psam tu ești cuca nimitorul mas imedia croragața perioadis mere canabajeb stase șemtec și să v-am să tocmai la situația șemit liehla githrat. Magram didi procent inam dula dar ari să se titurte bi sadrat ori sami procent ia sa erto brunuis. Aeroportul tan logisticul recentri sunt șene blubaze uspet mi da githrat mi uhedau din sorot certe și isau bret am imertule baze sa interesuari ca o mahlut cu trebuie tu sa cartulos tu izram din adnișnolovani ari sa iam logisticul recentri am șeneblobă, dar ați șețului sector și misia ar săbăba. Tu gavitualistine, dau pic de bit, imediat, s-a cartul, s-a acuzalea în unic aluri funcția, s-a tranzit-o coridoris, es mitod de bisjajuis, es unicaluri forma, zalian niștolovania, zalian adgeba, ce am cuvântat, sim de nadram, de nadat, ismoim sa horeba ara marto cartul business, da, as egret odebul outsource, sa șoleba smisem, smatrat, beuraciam cireps, mitod de bis hargeps, calkeuli, sa calogari tu e bistuis, as seve, zalian niștolovania, rome sa-ți obse kneba sa tranzit regional. Nișnelobă, da, paras Azerbaijan sta. Sunt hețrați ASV, cartului realobistui, stalian nișnelobă, ninișa. Hargeptul și seba mi se va și ream din net muahten sulile, bas tu șețului, transportile bis harci. Transportile bis harci, ar șețului, ubralut, sa conlis, da, sa-ți obebi, șena huis, da, mereț, alcheul, ca și tu ebis obiecte, ta, nici o debis harci, șeițuleba, ase, anu, arogorț. Acesta este amascuia modernizebuli supply chain, nici o debișnăciu, este modernizebuli versia. Romelic, italian, mnișnolovan, șeravat, miseps, nebismier, satalog, apidus obiect, ASV, italian, zahaliseps, internet, vacroba, sakartoloși. Da, hobit, n-am de nici ce am țireps, business-ist, harts. Იცით როგორ არის, საერთოდ ის ხარჯი, რომელიც ბიზნესი ეხლა არა მარტო როგორც მიმდინარე ხარჯი, მას ისე აქვს სასაწყობო ხარჯი, ასევე როდესაც იზრდება საცალო ვაჭრობის ბრუნვა, პარალელურად იზრდება სასაწყობო მეურნეობაში ჩასასხმელი, ჩასაინვესტირებელი თანხაც. Და აი ამ საინვესტიციო თანხებსაც გამოუთავისუფლებს ბიზნეს გარდა იმისა, რომ ყოველდღიური ხარჯი შეუმცირდება და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ მას არ მოუწევს ყოველწელს ან თუნდაც ხუთ წელიწადში ერთხელ საწყობის მოდერნიზება, საწყობის მეურნეობის მიხედვა და ეს ყველაფერი ექნება ფასი უცვლელად, სხვის მიერ მიწოდებული, ამ შემთხვევაში ჩვენს მიერ მიწოდებული სერვისები. თქვენ ახსენეთ ონლაინ ვაჭრობა, ანუ რა ნაწილში მისცემს აი ამ მიმართულებას, სტიმულს, აი ამ ლოგისტიკური პლატფორმებს, დიახ, მაღაზიებს აღარ მოუწევთ თავიანთ, ესე თქვა, ძვირადღირებულ მაღაზიის ტერიტორიებში ამ საქონლის განთავსება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ის ობიექტები, რომლებიც ცენტრალურ ქუჩებზე მდებარეობს, ძალიან ძვირია, შესაბამისად იქ ფართის დაკავება მათ აღარ მოუწევთ, ეს პროდუქცია ექნება საწყობში და მოთხოვნისთანავე, ანუ გაყიდვისთანავე, როგორც კი ონლაინ პლატფორმიდან ისინი შეძლებენ ამ საქონლის რეალიზებას, ექნება საშუალება მიაწოდონ თავიანთ მომხმარებლებს კონკრეტულად უკვე დათქმულ დროზე, რაც მნიშვნელოვან გაუმჯობესებს ჯერ ერთი სერვისს და მეორე სერთი ძვირადღირებული ფართების ექსპლუატაციისგან დაიცავს. Რა რაოდენობას ფარავს აი ეს ლოგისტიკური ცენტრი? საკმაოდ დიდ მასშტაბზე არის მესმის საუბარი. ჯერჯერობით ეს ლოგისტიკური ცენტრი ამ მოდელით და ამ კონცეფციით არის პირველი საქართველოში და ის 3000 კვადრატზე იქნება განლაგებული, მშენებლობა სადღაც უკვე შუაშია და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომდევნო წლის მაისისთვის უკვე ოპერაციები დავიწყოთ ამ საწყობებში, მაგრამ გეგმები რასაკვირველია გვაქვს, იმიტომ რომ ვაპირებთ კიდევ უფრო, ეს არის, მე თუ მკითხავ, ეს არის მომავლის ბიზნესი, იმიტომ რომ ამაზე დგას წარმატებული ქვეყნების, მსოფლიო წარმატებული ქვეყნების მიწოდების ჯაჭვი არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ქვეყნებისთვის, ქვეყნის ეკონომიკისთვის და იმისთვის, რომ გამართულად იმუშაოს სხვა ბიზნესებმა. Ძალიან დიდი მადლობა, ნინო, საინტერესო საუბრისთვის. ტრადიციულად, როგორც ყოველთვის, საჭირო ინფორმაციას გვაწვდით ხოლმე. მადლობა კიდევ ერთხელ. ნინო მენთიაშვილი საქართველოში FedEx-ის წარმომადგენელი კომპანიის დირექტორი იყო ჩვენთან ერთად.